Martav, Shinagan Sakmeta, Saministros, Samartal Damtav, Organo Epsom, Aravin Arezados, Es Punti Dauk Aushiros, Ariel Potsquerias. Canonier Kurdobis Brother with Dakabul, Ariel Potsquerias, Advocatis Informatsi, Sajjela Sulevis Ramden, that Sebulebash Datsabul, Shim Shiloba, Patimarta Bunchiga Dizerdeba, Romis Dagabot, Samartal Damtavis, Ariel Potsquerias Dabral Deba, Advocati Amsakmanshi Potsquerias, Braliolobas Gamoritz House, the Missi Datsus Koshops, Samartal Damtavis Kulangan. Portable Mukaras the Saubrops. Tinati Nakashi's disquint, Sajeli Shekrevitovis, Principis Gaukmovishendek, Rodzat Ariel Potsquaria, Sajelis Gandagatavis Plebulico, Mastan Criminal Reportis Maralchinos de Mugre, the Sakartos Datova Mostois, Zinar de Shemtroshki Daka with Diamukren, Ratsadokat is Gans Revit Moguanovichias Fleskidets. Ored I am Mukari Shendek, Vinaidan Manar Datova, Sakartolo, the Verdat Oeb that Tavis Jam Telobis and Zim and Gomareobis Gamo, Amis Gamo. Must our NSISEC Anonieri Kurdoba, the dress Uguiare Sauba Saubare Mazero, Mas Puntes Organizebashi, Daston Brale. Georgi Kemoglize, Meore Pironeba David Gelaze, the Mesame Pirone Bisahel Daguari Dagenilimax, Ubralot Amit Abze Taushevik Aweb, Esenirn and Baton Ariel Potsquariastan, Romelitayam Perioche, Gantau Suplebis, Snobis Molodin Shiro. Da შევიდნენ და მუქარა იყო რეალური, რეალურია ყოველ შემთხვევაში დაემოკნენ თუ სამი დღის განმავლობაში იგი არ დატოვებდა საქართველოს ტერიტორიას, აუცილებლად დააპატიმრებდნენ და კიდეც აუსრულეს აი ეს დანაპირები. Ტარიელ ფოცხვერიას ადვოკატის ბრალდებებზე შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება არ გაუკეთებია. Სასჯელახსულების სამინისტრო კი თინათინ ნაკაშიძის განცხადებებს დღის ბოლოს საპასუხო ბრიფინგით გამოეხმაურა. The ბრალდებები არ დაადასტურა. Ხალბატონ მათინათინ ნაკაშიძემ გააკეთა განცხადება, რომ სხვადასხვა დაწესებულებებში შიმშილობენ მსჯავრდებულები და თითქოს მზადდება ბუნტი, რომლის მიზეზიც საპატიმროებში არსებული მძიმე ვითარება და განსაკუთრებით სამედიცინო კუთხით არსებული პრობლემები. Სამედიცინო სამსახურმა დაუყოვნებლივ გადაამოწმა აღნიშნული ინფორმაცია და მოშიმშილეთაგან მხოლოდ 5 ადამიანს აღენიშნება ჯანმრთელობის არსებითი პრობლემები. 5-ვე პაციენტზე დახარჯულია სამედიცინო და ადმინისტრაციული პერსონალის დიდი დრო და 23000 ლარზე მეტი. Ციხეში ბუნტის მოწყობის მცდელობას უარყოფს ერთ-ერთი პატიმარი, რომელიც რუსთავის მე-17 დაწესებულებაში იხდის სასჯელს. Მსჯავრდებული გიორგი გულაბერიძე ტელეკომპანია კავკასიას თავად დაუკავშირდა და შიმშილობის დაწყების მიზეზებზე ისაუბრა. Მისი თქმით, პატიმრების საქმეების გადახედვას ითხოვენ, თუმცა მათ ამ ეტაპზე არც ერთი ოფიციალური უწყება არ გამოხმაურებია. Არავის არ მოუღწევია ჩვენთვის ყურადღება, მიახლოებით 70 კაცამდე შიმშილობთ, ჩვენ მოვითხოვთ არაკანონიურად თვალ წინაშელის უფლების მიერ დაჭერილები. Ჩვენი საქმეების გადახედვას მოვითხოვთ ნაწილი, ნაწილი მოვითხოვთ. Toipse varabi movida tqulat tqias ertmasa da tavis chamoxsoba tanoshvolba miusris da gadaarchinevs tavs chukchuba televizorshi eseti komentari gaketta ro taras taras tosqverias ukovshireben am qvelapers da punti da ragatsebi unda moatsqono es qvelaperi aris dezinformatsia ra aneri punti da araneri tariel tosqveria saerto damoshalo ra chven movitqo chveni pirati sakmebis gadaxet Ariel Potsquaria ამჟამად სასჯელახსულების ნომერ 18 სამკურნალო დაწესებულებაშია მოთავსებული და როგორც ადვოკატი აცხადებს, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. Კანონიერი ქურდობის ბრალდებით Potsquaria 18 ივნის დააკავეს. Ორი კვირით ადრე კი სასჯელის შეკრებითობის პრინციპის გაუქმების შედეგად ის გათავისუფლდა. Გამოძიების ცნობით Potsquaria ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდია და ქურდული სამყაროს წევრობას აღიარებს. Ის 7 წლის განმავლობაში 2006 წელს საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებული განაჩენის საფუძველზე ეხდიდა სასჯელს. Მაშინ გამოძიებამ Potsquaria კანონიერ ქურდობასა და 2006 წლის ციხის ბუნტის ორგანიზებაში წაუყენა ბრალდება. Მოხდა მისი უკრაინიდან ექსტრადირება და საქართველოში ჩამოყვანის თანავე დააკავეს. თავდასხმის მიზნით დანაშაულები დაწყებული გათვალის მიზნით საქართველოს სამართლის კომისიის 225 Ariel Potsquariastvis daqanebul akhal braldebaze tsina sasamartlos khdoma 7 avgustosa danishvili aqvet ghonizdiebat patimroba mas 18 ivnis sheepharda